უბრალოდ ძალიან მოკლედ რა. აი ერთი გავუშვით ეს ვიდეო რა, ბიძინა ბარათაშვილის ვიდეო გავუშვით, გიორგი თარგამაძესთან რო იყო სტუმრად ფორმულაზე რა, თუ შეიძლება. მე არ ვფიქრობ, რომ ის იქიდან პარიზიდან უნდა სადმე წავიდეს ჯერ ყოველ შემთხვევაში, იმიტომ რომ დღეს პარიზული გუნდი არის მსოფლიოში საუკეთესო. ბიძინა არის ძალიან მაგარი ბიჭი რა, რა თქმა უნდა ჩემი უბნელია და პრინციპში თაობაც ერთი ვართ და იუმორიც ძალიან მაგარი აქვს და ძალიან მიყვარს მოკლედ ბიძინა რა. რო შევხედე ამ ვიდეოს, თარგამაძესთან არის მისული ხო? კინაღამ გული გამისკდა რა. ვინ თუ არა ბიძინა ყველაზე მაგრად იცის რა აქვს გაკეთებული თარგამაძეს იმედში, იმიტომ რომ ბიძინა იყო იქ დირექტორი იმ დროს რა. აი მაგრად მეწყინა ბიძინ რა, ძალიან მეტი რო არ შეიძლება რა. იმიტომ არ ლაგდება ეს სიტუაცია და ვერ დალაგდება ვერასოდეს რა. ჩვენ ქვეყანაში რა, აი რა უნდა მომცენ საერთოდ და რა უნდა დამპირდნენ, რომ თარგამაძესთან სტუდიაში მივიდე რა, რაც მაგან გაიკადრა თავის ცხოვრებაში და მით უმეტეს ბადრის მიმართ, რომელსაც შენ დირექტორად ყავდი იქ დანიშნული იმედში რა. აი ვერ ვგებულობ და მომკალით რა, ბოდიში ბიძი, შეიძლება გულზე მოხვდა ეს ჩემი სიტყვები, მაგრამ გულწრფელად გეუნები ამას რა. ისევე როგორც მეორეს რა, აი გავუშვით ერთი სკრინი, ნიკა გვარამიას ის არის და კახა მიქაია ალაიქებს რა. ამას როგორ წარმოვიდგენდი, როდისმე, რომ ნიკა გვარამიას კახა მიქაია დაულაიქებდა რა. რატომ ხდება შენი აზრით ეგ? რატომ ხდება? არ ვიცი. მართლა არ ვიცი რა, კახა მიქაია ხო იცი? ეხაც აი ამ სიტუაციაში იქით რო არის, მაინც როგორ მიყვარს რა. იმიტომ რომ იმდენი მაქვს ერთად გავლილი რა, იმდენი გვაქვს ერთად ის. პროსტო რა, სულ რო არ მოგწონდეს, არ გიყვარდეს, გეზიზღებოდეს, ამას ლაიქი როგორ უნდა გაუკეთოთ? მაგას არ ჯობია რომ სახლში იჯდი ჩუმად. არ ვიცი, მეც ვერ ხსნი. აი ვერ ხსნი ამას რა. ანუ როგორ შეიძლება აი კახა მიქაიას ერთი ძალიან მაგარი გოგო ყავდა ჟურნალისტი სამეგრელოში, ნანა ფაჟავა რა, შეიძლება გაგიგია. აი უმაგრესი გოგო რა, რომელიც ეხა აქეთ არის ჩვენ მხარე, ჩვენ სულ ჩვენთკენ იყო და ეხა ჩვენთან არის რა. რატო არ არის კახა მიქაიასთან? აი ამ კითხვას გასცეს პასუხი თვითონ კახა მიქაიამ რა. რატო არა ხარ ჩემთან ერთად, როდესაც ერთად ვიბრძოდით თო, რატო არა ხარ? რატო ხარ გვარამიას მხარეს თო, რა მიშიზმის მხარეს როგორ ახარ კახა, ვგიჟდები ამაზე რა. რაც არ უნდა იყოს. რა ისეც არ უნდა გქონდეს, რომ თავში რუსებისკენ მივდივარ და რუსეთი და ბიძინა და შმიძინა და რაღაცა. ამათ მხარეს როგორ ხარ თო? არ ვიცი. არა, რაღაცა აპატიე შენც რომ ამას ვიძახი რა. არა ეს უნდა მეთქვა რა ეს ორი რაღაცა რა.